გუშინ ღამით სიმბოლურ აქციას დედამიწის საათი, რომელსაც მთელი მსოფლიოს უდიდეს ქალაქებში აღნიშნავენ, აჭარა შეუერთდა. ამასთან დაკავშირებით სასტუმრო შერატონში წვეულება გაიმართა, სადაც მიწვეულ სტუმრებს ერთი საათის მანძილზე სანთლიშუქზე მოუხდათ ყოფნა. ღონისძიების ორგანიზატორებს სურდათ კიდევ ერთხელ შეეხსენებინათ მოსახლეობისთვის, თუ რა დიდი მნიშვნელობა ენიჭება გარემოზე ზრუნვას. დღეს შერატონ ბათუმი უკვე მესამე და აღნიშნავს დედამიწის საათს. ერთი საათი ჩავაგრეთ შუქი. ცოცხალი მუსიკის ფონზე და საათლის შუქზე მოვიწვიეთ სტუმრები მწვანე კოკტეილზე. რათა კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ყველას, რომ ჩვენ თითოეულ შეგვიძლია ხელი შეუწყოთ გარემოს განვითარებას. დედამიწის საათი ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ეკოლოგიური ღონისძიებაა და მისი მიზანია კლიმატის ცვლილებების, გლობალური დათბობისა და ენერგოეფექტურობის შესახებ ცნობიერების ამაღლება. შეგახსენებთ, რომ სიმბოლური აქცია პირველად 2007 წელს სიდნეიში აღინიშნა და მალე მთელი მსოფლიო მოიცვა. ველური ბუნების მსოფლიო ფონდის მიერ დაწყებულ აქტიურ კამპანიას საქართველო 2009 წელს შეუერთდა. აღნიშნული დღის მნიშვნელობაზე მოწვეულმა სტუმრებმაც ისაუბრეს. ეს აქცია არის მსოფლიოს ყველაზე გრანდიოზულ და დიდ აქციად აღიარებული. ძირითადი მიზანი ამისი არის ის, რომ ერთი საათით შეღავათი გაუწიოთ ჩვენ დედამიწას და თუნდაც აი ამ ერთ საათის განმავლობაში დავფიქრდეთ, თუ რამდენად რაციონალურად ცხოვრობ და რაციონალურად ვიყენებ ბუნებრივ პირობებს და სად შეიძლება ყველაფერ ამან მიგვიყვანოს, იმიტომ რომ 2003 წლიდან ძალიან გააქტიურებული არის ბუნებრივი წიაღისეულის გამოყენება. ძალიან მომწონს საღამო, ძალიან კარგი საღამოა ცოცხალი მუსიკის ფონზე. შევიკრიბეთ აჭარის მოსახლეობა, დაგვპატიჟა შერატონმა და თუ არ ვცდები, მე მგონი მესამე აღნიშნავს ამ დღეს შერატონი და ყოველწლიურად ესეთი ლამაზი საღამოები იმართება და მოხარული ვართ. ძალიან კარგი საღამოა, სიმშვიდე და ყველენ ძალიან ბედნიერები ვართ. აქცია დედამიწის საათთან დაკავშირებით ერთი საათით გარე განათებები ყველა მუნიციპალიტეტსა და ქალაქში გაითიშა.